დაბრუნდით. დაბრუნდით პირდაპირ ეთერში საჭადრაკო დაფით და ჩვენი სტუმრებით წარმოგიდგენთ ბატონ ზურაბ აზმაიფარაშვილს, რომელსაც აქვს თარიღი, რომელიც საკმაოდ იშვიათია საჭადრაკო სფეროში. Mě mkoni asi. Ta sáča drako kompozice bys mi sopli umrala, když čempion, bato je David Kurganidze, čempion s umrat. Kilo cavc urmoc tát, cel sáča drako da pastan. Story tarihy, jako? Story tarihy, ja. Es aris... Šaši čo to Andrej vysal, nemáš dali, čo to Andrej, magra. Ado, ori cili sami cili sasak, či? Mi to nečo vici tro, odchy cili sasak, idan tamašov. Sami šaši, ty. Pirol, když rád gan tarihy David, zkrat, raz nič nám stokon tu es ormoc da ticeli. Ajro, i urabit z arsulši. Ართან გითხოთ საერთოდ ყურები ხომ წარსულში ყოველთვის ყურები მომავალზე აქვს ორიენტაცია, მაგრამ რა თქმა უნდა ახლა რო არ გაგახსენდეს წარსული, ეგრეც არ შეიძლება. Მომის გარშეს მომავალი. თავისთავად, მაგრამ რა თქმა უნდა წარსული არის ეს დეტალები, არის სასიამოვნო და არის რა თქმა უნდა უსიამოვნო დეტალები, რომელიც მოგყვება მთელი შენი ცხოვრება, არ შეიძლება ყველა დღე გაიხსენო, ხო? Რა თქმა უნდა ის დღე როცა მივედი და დავიწყე ჭადრაკი თავისთავად მახსოვს. Ის რომ მამამ მასწავლა და მე თვითონ იმდენი ვიტირე სანამ ასე თქვა არავტეხეთ, ისიც ვიცი რომ დაუშვათ არ მიიღებდნენ ჭადრაკის სექციაზე, იმიტომ რომ იმ დროს კომუნისტების პერიოდში კი არ შეიძლებოდა რომ სკოლის მოსწავლე თუ არ იყავი, რამე ასე თქვა ასეთ სპორტის სახით. ჩემ მოთხოვნა იყო პირადი, კი, პირადი ჩემ მოთხოვნა, იმიტომ რაღაცა ჩემში ეტყობა გაიღვიძა იმ რომ აუცილებლად უნდა ვისულიყავი და მემდენი უცხი კინე მამა ჩემს რომ ხალარი ხიბლი რატომაც მოგინდათ რა არის ჭადრაკის თქვენთვის? არა, ჩემთვის მე საერთოდ სათამაშოები ბევრი არ მქონდა, საკმაოდ გაჭირებული იყო ჩემი ოჯახი და ეთქვა გარკვეულ წილად სათამაშოებიც სათამაშოც იყო ჩემთვის ჭადრაკი, მაგალითად ძალიან სიამოვნებდა ცხენების ჭიდაობა ერთმანეთს. ცხენი მხედარი, ცოტა ზღაპრული სამყარო ალბათ. რა თქმა უნდა ზღაპრული სამყარო იყო და ეს რაღაცნაირად ბავშვი ჩემთვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ამდენი სათამაშო მქონდა, მეფე დედოფალი რაღაც ცხენი და ასე შემდეგ და მერე უკვე ის გადაიზარდა იმაში, ხო ცლები ხო ვიცოდი, ის ვიცოდი და ბოლო-ბოლო მამაჩემი აღარ მიწევდა ალბათ კონკურენციას, ან პირიქით ტიროდი და რა ვიცი რაღაცები იყო. დათომ უფრო ბევრი იცის მართალი გითხრა ჩემს შესახებ, ბავშვების შესახებ, ვიდრე მე. ბატონო დავითმა უფროსია ჩემს და ასევე იცის პირველი ნაბიჯები თქვენი ჭადრაკის სფეროში. ჩემზე მეტი, დიახ, ესე გამოდის. შემიძლია გითხრათ, რომ ზურა ძალიან გაუმართლა მამამისმა, ის მიიყვანა შოთა ინტკილვართან. შოთა ინტკილველი იყო იმთაობის გამორჩეული მწვრთნელი და წარუშლელი კვალიდატობა საერთოდ ქართულ ჭადრაკში. ეს იყო პიროვნება, რომელსაც საკუთარი ოჯახი არ შეუქმნია და აბსოლუტურად ყველა მისი მოწაფე იყო მისი შექმნა საჭადრაკო ოჯახი. მე გეტყვით მაგალითად, რომ იგივე როცა გარდაიცვალა მისი დაკრძალვის ხარჯები ჩვენმა მეგობრებმა სამწუხაროდ დღეს არის ცოცხალი კახჩიკურიძემ გაიღო. მისი ბოლო წიგნიც, რომელიც ასე ვთქვათ ხელნაწერი დარჩა და ჩვენ მომავზადეთ, ისიც კახის თანხებით გამოიცა და მე ესე იგი დღევანდელი თარიღის ზუსტი დოკუმენტი შემიძლია გაჩვენოთ. შოთა ინტკილველის არქივის დანწილია ჩემთან და ესე იგი შოთას ყავდა ალბათ 1000-ზე მეტი მოსწავლე და არა მარტო გაზარდა მოჭადრაკეები და ცოტა ძალიან ცნობილი მოჭადრაკეები გაზარდა, რომ ზურაზმა იფაშვილი არის მწვერვალი შოთა ინტკილველის მთელი მოღვაწეობის ჭადრაკის თორე. მე შემიძლია დავასახელო ძალიან ბევრი მწერალი მომღერალი, რომელიც შოთასთან ჭადრაკს დადიოდა და აი ეს დიდი შოთა სკოლა გაიარა და შოთას აქ ასეთი რაღაცა ჩანიშნული. ჩაუნიშნია თავისთვის 18 ოქტომბერი 1964 წელი. Ну ეს თავისთავად არაფერი. ყველა საინტერესო მერია 00:55 წუთი. ეს ეგ სადღაც შუაღამე. ასე რუსთავი და სხვა ტელევიზები არ იყო და იცით რომ ტელევიზია სადაც 11 საათზე თავდებოდა და კიდე შოთას ქონდა თვა და ტელევიზია კაცმა იცის ტელევიზორი მაშინ და აი შუაღამისას ეს პირველ ხუთ ჩაუნიშნე ასეთ რაღაცა 1964 წლის გვიანის შემოდგომის ერთ უღიმღამო დღეს თბილისის განათლების განყოფილების საჭადრაკო სკოლის ლენინის ფილიალის უბატრო ოთახში შემოვიდა мама და შვილი. როგორც გამოიყვა კინეგზელი ალექსანდრე აზმაიფარაშვილი და მისი 9-ნახევარი წლის ზურიკო. ბავშვმა სლები იცის, ხოლო დაუცველი ლაზიერ ჩამაც მიცხადებს და როცა ლაზიერ მეფეს ვიყვან ტირისო, მითხრა ალექსანდრემ და იმ შოთა მათონ შოთა ამას ჩვენს წუპნას იმავე დღეს შეუდექიო.
და საინტერესო იქნება უკვე 2 წლის მერე დასწერ შოთაინტკრელი. ეს 1996 წელია, თუ ასე გააგრძელა 18-20 წლის ასაკში საქართველოს დიდოსტატი ეყოლება. მაშინ ჯერ საქართველოს დიდოსტატი არ ყავდა, მუხთი გოგენაძე 1960-ში გახდა დიდოსტატი. აი ეს იყვები მე. პირველ რიგში ის რომ 4-5 წლის ბავშვს პირველს რა ხუთი ეკდა არ ეძინა, იმიტომ რომ ჭადრაკის თამაში უნდა დაპირველ რიგში შესწავლა. არამგონია რომ ასე აიცელა. მეც არ ამგონია რომ ჩვენ ქონდა ტელევიზორი მაგ დროს დაწუნებული ვარ პირიქით. ჩაიწერა, ესე იგი იმდენად გაყვა პირველი მოსწავლის ფიქრი, რომ მიხვდა ესე იგი. გამე გააკეთა ჩანაწერი. ყველა ნიჭიერი, ყველა გამოცდილი მწვრთელი ყოველთვის ხვდება ვინ დგება იმის წინ. არა, ჩემ ბავშვობას რა თქმა უნდა შოთაინცგირველი სახელი, ასე ვთქვათ, მისდევს მთლიანად. იმიტომ რომ მე შემიძლია ვთქვა რომ 73 წელს თუცა მე გავხდი საქართველოს ჩემპიონი, ეს იყო მთლიანად დამსახურება იმ საფუძვლის, რაც იმ საფუძვლის ჩაყრეს, რაც შოთამ ასე ვთქვა წლების განმავლობაში ჩემში ჩადო რა. ძალიან მნიშვნელოვანია, დათომ სწორად აღნიშნა ის მომენტი, თუ ვისთან მოგიწევს შენ პირველი ასე ვთქვა შენი ნაბიჯების გაკეთება. თუ გააკეთე არასწორი ნაბიჯები, მე დიდხანს არის საჭირო იმის გამოსწორება. სხვა შორის ფიზიკურათაც ესე არის. მშობელმა თუ არ მიაქცია ყურადღება, ბავშვი არასწორად იწყებს და კარგად მოგეხსენება. ხო, მაგრამ შოუს აქ თავისი რაღაც ფუნქცია და არის კიდე პედაგოგი, აღმზრდელი, რომელსაც რა თქმა უნდა არანაკლები შეიძლება მეტი. მახსენა ეხლა და თუ თავის ოჯახი ვერ შექმნა, მაგრამ შექმნა მართლა ძალიან დიდი საჭადრაკო ოჯახი, რისთვისაც მე პირადად ძალიან დიდი მადლობელი ვარ ამ პიროვნების და მეორე პიროვნება, რომელიც ახსენა ეხლა კახეთში გოგიძე, არ შემილია მე მადლობა არ თქვა ყველა იმ ბიჭების მიმართ, ახლა მართლა ლეცოცხალი არ არის და ძალიან წუხარ მე ამბობს, მაგრამ ბევრი ადამიანი, რომელიც აი 10-20 ეს ხალხი, რომელიც ჩემზე დიდები იყვნენ, 5-6-7 წლის დიდი ბიჭები იყვნენ და ჩემს გარშემო და რაღაცნაირად ყველამ ხელის გულზე მატარა რა. და ამ ყველა ფერმა ალბათ შექმნა საბოლოო პროდუქტი, რაც მივიღეთ, ეს მივიღეთ. ძალიან ბევრი ტიტული და გამარჯვება გაქვთ, რამდენიმე მინდა ჩავთვალოთ. ბრძანდებით ევროპის ჩემპიონი და ხართ მოხვედრილი მსოფლიოს 10 უძლიერეს მოჭადრაკეთა შორის. და ასე და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი. ძალიან ბევრი. მაგრამ აი ეხლა რა მიზანი გაქვთ? ამ სფეროს უკავშირდება? მე სხვადასხვა ჩემი ცხოვრების ეტაპებზე, სხვადასხვა ეტაპზე. სხვადასხვა მიზნები მქონდა ყოველთვის. რა თქმა უნდა, ძირითადი მიზანი იყო ყოფილიყავე მოჭადრაკე. მოხდა რაღაცა გაიერა ამ პერიოდმა და უშოთ იგივე ახალგაზრდობაში და როდესაც კასპაროვმა მიმიყვანა თავის გუნდში ჩამოყალიბდი როგორც საჭადრაკო მწვრთნელი 97 წელს მოხდა ეს ამბავი. მე რო სხვათა შორის ბევრთან მუშაობდი, არამარტო კასპაროვთან, არამედ იუდით პოლგართან, რომელიც სხვათა შორის სულ ამდენიმე დღეში, ორ დღეში საქართველოს ეწევა ასე ვთქვათ სამდღიანი ვიზიტით, დაკავშირებულია ჩვენ უშუალო მეგობრობასთან ეს ვიზიტი. და მრავალი ახალგაზრდა თავობით, თეიმურ რაჯაბოვი, რომელიც იყო აზერბაიჯანის მოჭადრაკე პირველი ნომერი, მე ეს იყო ეცენ ბაკრო, ისევ პატარა ბიჭი, ეს მსვლელობის სურვილი გამიჩნდა. 98 წელს ასევე გამიჩნდა, რომ ფუნქციონერი გავხდარიყავ. პირდაპირ გეტყვით, რომ არ შეიძლება, რომ პროფესიონალი პირველი ნომერი, ალბათ გაუჩნდეს ესეთი შინაგანი სურვილი, გახდეს ჭადრაკის ფედერაციის პრეზიდენტი. რამ გამოიწვია ახლა ამაზე დეტალებზე ვერ გავახვილებ ყურადღებას, მაგრამ ფაქტია, რომ ჩემში ეს მოხდა. ჩემში ეს მოხდა, მე ნუ თავისთავად როცა უკვე საქართველოსი ასე ვთქვათ პრეზიდენტი გავხდი ფედერაციის, მე უკვე სურვილი ამბიციაც იზრდებოდა, ეს ამბიცია გადაიზარდა მე ევროპაში, მე ფიდეს ვიცე-პრეზიდენტი გავხდი. ამავე დროს პარალელურად ჩემთვის ყოველთვის მნიშვნელოვანი იყო საქართველოსი ტურნირების ჩატარება. ძალიან ბევრი ტურნირის ორგანიზება გავაკეთეთ, ალბათ გვირგვინი შეიძლება პირდაპირ შემიძლია დავასახელო, ჩემი ინიციატივით იყო ეს ტურნირი, რომელიც შედგა 2004 წელს ქალთა მსოფლიო ჩემპიონატი ელისტაში. ძალიან ბევრი ტურნირი შემიძლია ჩამოთვალო, პირველი მატჩი ევროპასა და აზიას შორის და კასპაროვის ჩამოყვანა საქართველოში ისევ ამას უკავშირდება. და ნუ ახლა გავიზარდე ასე თქვა და რაღაცა ეტაპზე პოლიტიკაში ჩავერთე, იცით რომ 2011 წელს ბატონი ბიძინას განცხადების მერე რომ პოლიტიკაში შემოსვლის ჩავთვალე ჩემი თავი მორალურად იმისათვის პასუხისგებელი იმისათვის რომ რაც ხდებოდა საქართველოში და დაბრუნდი სინგაპურიდან სადაც სხვათა შორის ჭადრაკს ვასწავლიდი.
დავდა ქიმის გვერდზე, მიმაჩნია და ეს ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ნაბიჯი იყო ჩემ ცხოვრებაში. Ასე ვთქვათ, თუმცა მართალი ვიკითხეთ, მე პოლიტიკა მანდა მაინც არ მიტაცებს, მაგრამ საჭადრა პოლიტიკა ნამდვილად მნიშვნელოვანია ჩემთვის და დაწყვეტილება მაქვს მიღებული, ვიყარო კენჭი ევროპის საჭადრო კავშირის პრეზიდენტობაზე. Ბატონ დავით, როგორი შანსები აქვს? ეს უკვე პროგნოზებს ვაკეთებ. დღეს კონკრეტულად ძნელია ყველაფრის გამოთვლა, იმიტომ რომ იცით, რომ მანაკი დღეს რაღაცნაირად ორი ძალა, გარი კასპაროვი და კირსანუ ნიჟინოვი და მე დარწმუნებული ვარ, რომ ზურა გამოიმარჯვებს, მაგრამ ეს ასე ვთქვა, ჩემი სურვილია და ზუსტად ძნელია თქვა, მაგრამ მე მინდა რა შევეხო, იცით? აი თქვენ კითხეთ, რომ მოქმედი მოჭადრაკე ხდება, ასე ვთქვა, ფუნქციონერი. მე მინდა გითხრათ, როცა ხდები შენ საქმეში პირველია და ყოველთვის შენ თავზე იღებ პასუხისგებლობას, არა მარტო საკუთარ თავზე, არამედ ასე ვთქვათ, მომდენო თაობებზე. იგივე ყველა ის ტურნირი, რომელიც 1999 წლის მერე ჩატარდა საქართველოში და უამრავი ტურნირი ჩატარდა ფიდეს ეგიდით, ეს ყველა ამ ტურნირის უკან დგას ზურა ბაზმაიფარაშვილი. თქვენ ახლა ხვდებით, რომ ყველა ტენდერის მოგებას უნდა ძალიან დიდი ჭიდაობა მიდის ყველა ტენდერზე, იმიტომ რომ ყველა ღონისძიება არის ქვეყნისთვის მომგებიანი და ეს პირდაპირ გაგები და გარდა ამისა, აი მაგალითად წელს ტარდება ქალთა გრანპრი საქართველოში და აგრეთვე ტარდება ბავშვებს შორის ევროპის ჩემპიონატი, რომელიც ალბათ 1000-ზე მეტი ბავშვი ჩამოვა და შესაბამისად თუ ჩვენი ბავშვები როცა მიდიან სხვაგან ევროპის ჩემპიონატზე თამაშო, შეიძლება წავიდეს 18, 10-დან 18-ამდე, აქ ითამაშებს დაახლოებით ალბათ 100-150 ბავშვი და ეს არის ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, დახმარება. და სხვა შორის მე აქ მინდა ასეთ რაღაცა თქვა, რომ საქართველოში აი პირველი მოჭადრაკის სტატუსი თავიდანვე რაღაცნაირად ისე დამკვიდრდა, რომ ყოველთვის პირველი მოჭადრაკე იღებდა პასუხისგებლობას ძალიან ბევრ რაღაცაზე. მე მინდა ორი პიროვნება გავიხსენო, ესე იგი, ვინც ერთი ფიდესთან დაკავშირებით, ამას შემდგომში ვიტყვი და შეეხება საქართველოში. აი ვიქტორ გოგლიძე 1930 წელს როცა გახდა პირველი ოსტატი, ეს იცით, რომ ჭადრაკი სპორტია, მაგრამ ეს არის კულტურის ნაწილი და საკმაოდ საგრძნობი ნაწილია. მაშინ ქართულმა ინტელიგენციამ ბანკეტი გამართა დაახლოებით 40 კაცის და სუფრასთან და მე ვარან გამორჩეს, იცით, ჩანიშნული მაქვს. მე ვიქტორ გოგლიძე შემდგომში იგონებდა, რომ თამადა, სუფრის თამადა და საერთოდ ამ ყველაფრის ინიციატორი იყო პავლო იაშვილი. აი სუფრას ესწრებოდნენ ლადო გუდიაშვილი, მოსე თოიძე, იაკობ ნიკოლაძე, ტიციან ტაბიძე, მიხეილ ჯავახიშვილი, კონსტანტინე გამსახურდია, ვიქტორ დოლიძე, სანდრო ახმეტელი, სანდრო ყანჩელი. იქ სხვა შორის ორი მოჭადრაკე იყო მარტო, ვიქტორ გოგლიძე და საშა ფალავანდიშვილი. და აი შემდგომში ვიქტორ გოგლიძე იხსენებდა ასეთ რაღაცას, რომ ძალიან შესანიშნავი თამადა იყო პაოლო, მაგრამ ყოველს ძალიანო მე დავიმახსოვრე იაკობ ნიკოლაძის სიტყვები, რომელიც ასეთ რაღაცა მითხრავდა, ეს სიტყვები შემდგომში გახდა ჩემი ცხოვრების გეზიო და მე ახლა როცა ზურას ლაპარაკს ვისმენ, ზურა პირდაპირ აქცენტი არ გადააქვს, მაგრამ ერთ-ერთი ჯდება პარალელები თუ დააკვირდებით. აი ასეთ რაღაცა უთქვია იაკობ ნიკოლაძეს. მე პირველი მოქანდაკე თვლიან საქართველოსშიო, ვიქტორი ჭადაგის პირველი ოსტატია, ეს ამაყოცაა და საძნელოც. პირველს კი ყველაზე მეტი მოეთხოვება, ვერც თვითონ მოისვენებს, თუ ჭეშმარიტი ხელოვანია, რომ ყველაფერი არ გააკეთოს საყვადელი საქმის წინსვლისთვის. მინდა ვიქტორს ურჩიო, რომ არ დაიშოროს ძალღონე ქართული ჭადაგის წარმატებისა და ახალგაზრდა ნიჭიერთაობის აღზრდისათვის. და ეს ვიმეორებ ისევ ამ სიტყვებმა ცხოვრების გეზი დამისახეს, რომ ვიქტორ გოგლიძე ყვება. და აქვე მე ამიტომან წამოვიდა მე რენონა გაფინდაშვილი და მე ეს წამოვიდა, იმიტომ რომ ქართული ჭადრაკი ყოველთვის საზოგადოების ძალიან ისეთი ნაწილი იყო, სხვანაირად ეს ქართული ფენომენი არ შედგებოდა. მე მინდა ყველა მოჭადრაკეს უსურვო, რომ ასეთი გეზითი აროს ცხოვრებაში და მიაღწიოს ისე წარმატებას, ან ცოტა ნაკლებს მაინც, როგორც თქვენ. პირიქით, თუ სუსურული არის, მეტი უნდა უსურვოთ აუცილებლად და სხვათაჩორის ჩემი ერთ-ერთი მიზედი, როდესაც მე ჭადრაკი არ ამგონია, რომ ამდა მაინც ისე მოხუცებულობა დავტოვე, როდესაც მივატოვე, იყო ის, რომ საქართველოში მაშინ გამოჩნდა მოჭადრაკე, რომელიც უკვე მჯობნიდა ჭადრაკში და საერთოდ პირველი ნომერის ვალი არის ალბათ, რომ დაუთმოს ადამიანს, რომელსაც უკვე შეუძლია და გაუხსნას ის გეზი. ჩრდილში არასდროს არ უნდა მოექცეს ლიდერი, რა ლიდერი თუ მოექცა ჩრდილში, დამთორდა, იმას შეიძლება ლიდერობა დაკარგოს და ფუნქცია ასე ვთქვათ მოეშალოს. ბადურჯობა, როცა გამოჩნდა, მე ვალდებულად ჩავთვალე, რომ ის უნდა გამხდარიყო პირველი ნომერი და გახსნილიყო მას ბოლომდე, ასე ვთქვათ, გეზი. ამიტომ უსუროთ ყველას,
რომ გაზრდილიყვნენ ძალიან დიდი მოჭადრაკეები, დაებრუნებინოთ ის სახელი, რომელიც საქართველოს ჰქონდა და ეს სურვილი გადასულიყოს კაცებშიც, რომ კაცებო უფრო მეტი გააკეთოთ. აი ხო, თქვენ ის წამზობი რომ ქონდეს თვით დავაჭერდი, იმიტომ რომ ამ ბლოკის დრო ამოიწურა, ჩვენი სვლის დრო ამოიწურა. მინდა გესურვოთ, ძალიან დიდი წარმატება, მადლობა რომ გავიწყეთ. მე სარგებლობ რა ის შემთხვევით, მინდა ვისარგებლო და 17 მარტს ხოთაშორის ძალიან კარგი მოვლენა იქნება საქართველოში, სიღნაღში, სიყვარულის ქალაქში, წადრაკის სიყვარულით შევდივართ, იუდით პოლგარი ჩამოდის მე საქართველოში და გაიხსნება, დაფუძნება და საჭადრაკო კლუბი იუდით პოლგარისა და ჩემი სახელობის. ასე რომ ყველას გეპატიჟებით მოგზანდით ჩვენთან. ძალიან დიდი მადლობა. ზოგადად შეინებართით მე მითხრა თქვენ გადაცემას ანდრია დადიანის სიგნი. ძალიან დიდი მადლობა თქვენი ავტორობით არის. უღმესი მადლობა. ჩვენს მოყურებას მხოლოდ რამდენიმე წუთით უნდა დავემშვიდობოთ. რეკლამის შემდეგ გავიდეთ.